მოგესალმებით ჩემო პატარა მეგობრებო. როგორ ხართ? ძალიან მიხარია რომ ერთად ვართ და ერთად ვსწავლობთ ციფრებიდან ხატვას. დღეს ჩვენ ვისწავლოთ ხატვა ორიანიდან. აბა აიღეთ ფანქრები და ფურცლები და დავიწყოთ. პირველ რიგში ვხატავთ ორიანს. გახსოვთ ხომ როგორ იწერება ორიანი? აი ასე. შემდეგ ორიანს თავი ოდნავ მოუმრგვალოთ და ისეთივე ხაზი შემოვალოთ აი აქამდე. ამ წერტილიდან ტალღასავით გავაკეთოთ პატარა ხაზი. ახლა ხაზი შეუერთოთ ორიანის ბოლოს. აი ასე. ქვემოდან გავუკეთოთ ორი პატარა ასეთი დახრილი სამკუთხედი და მომრგვალებულ თავთანაც გავუკეთოთ სამკუთხედი. და აი ამ ადგილას გავაკეთოთ აი ასეთი მომრგვალებული ხაზი და ერთი პატარა ხაზი. აი ასე. რა გამოვიდა? გამოვიდა გედი. ოჩა, ძალიან კარგად გამოგივიდათ. ახლა შეგვიძლია გავაფერადოთ სხვადასხვა ფერად. მწვანე ხომ არ მოუხდება გედს? შეიძლება წითელი ან ყვითელი ან იასამნისფერი. შეიძლება ჭრელი იყოს. რა საყვარელია ჭრელი გედი. მოკლედ, რა ფერიც გაგიხარდებათ, იმ ფერად გააფერადეთ. ძალიან მიყვარხართ. დროებით.